ეს არის ძალიან კარგი პიროვნება, ჩვენი აზრით მაგას არ აქვს არავითარი დარღვევა. და ჩვენი სურვილი არის რომ გაანთავისუფლონ. 2000 კაციანი კოლექტივი ვართ ჩვენ. რამოდენიმე წელი, მე პირადად 6 წელია ვმუშაობ ამ კოლექტივში. მე არ მიგრძნია დირექტორთან. ახლა ცხოვრება ისეთი დალხენილი არის, რაღაც გასაჭირზე რომ მივდივარ, მე არ მიგრძნია რომ ის არის ეს ადამიანი ზემდგომია ვინმე. ის ჩვენი ტოლი იყო ყველას ოჯახის გაჭირვების გამზიარებელი. ყველა ერთად კიდევ არ ვართ შეკრებილი. 2000 კაცის უკან წარმოიდგინეთ რამდენი დგას, ეს არის 2000 ოჯახი. დაკავება არის უსაფუძვლო. ვითხოვთ გერალოთი განათავისუფლო ბატონი სერგო გვარამია. გუშინ წინ საღამოს დააკავეს. თან ფინანსური შემოწმება იყო, ვიცოდით, ყველას გვეიმედებოდა ჩვენ გარღვევა, ცოტა რაღაცა ოჯახშიც არის და ასეთი ფირმა ამას მოუვლიდა რომ დაეცალია და არ ვიცი. კონკრეტულად გამოძიება ედავება აი ამ სამეურნეო საქმიანობის სამშენებლო საკითხების განხორციელების პერიოდში ყალბი ანგარიშ სწორების ბარათების შედგენა. და ხორციანი პატიმრობა გუშინ შეუფარდა, რომელიც საჭიროდება ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში. ჩვენ გირაოს ვითხოვთ 20,000 ლარს ვაყენებთ და არ ვიცით როგორ გადაწყდება. და ფინანსური პოლიცია რამდენი ხანია შპს სანის კომპანიაშია შემოსული? 22-დან არის დაწყებული, 22 ნოემბრიდან. 22 ნოემბერს ამოიღეს დოკუმენტაცია და ახლა ეს აკითხები და ისინი ჩაატარეს და მოხდა გუშინ წინ მოხდა დაკავება.